იგი მუნიც არ მოსრული სევდა მან საგანა მოკლა. პირსა იხოკს ვარცა აზრობს ხელი მისი გამხოკლა. სისხლსა მისგან დადენილსა მხეცი ხოვლი გამლოკლა. მისმან ფიცხლა სიარულმან შარა გრძელი შეამოქლა. მუნ მივიდა სადა იგი მისნის პანი დაეხარნეს, ნახეს იცნეს რა გვარაცა მართებს აგარე გაეხარნეს. შერმადინსა ახარებდეს ფიცხლა კაცთა თავნიარნეს, მოვიდაო აქანამდე ზვისთვის ლხინი გაგვემცარნე. გაეგება მოეხვია ზედა დასდვა პირიქელსა, აკოცებდა სიხარული წრემთაღური და ველთა მრცქველსა. ესე თქვა თუ ნედარ ღმერთო ცხადს ახედავ ანუ ბნელსა, მე ვითხირს ვარ ამას რომ ეთვალნი ჩემნი გჭურდე მრთელსა. ზედა დასდვა პირი პირსა, უბრძანა თუ ღმერთსა მადლობ შენ თუ ჯირა და რა გჭირსა. დიდებულთა თაყვანის სცეს აკოცებდეს ვინც აღირსა, ზარსა სცემდეს უხარო და უფროსა და თუნდა მცირსა. მოვიდესა დასაყოფად სახლით გამონაგებული, მოვიდა ნახვად ხოველი მის ქალაქი საკრებული. მაშინვე დაჯდა ნადიმად მორწმით ლაღი დაშვებული, ენა მის დღის საშვებასა ხოლავერი ტყვის კლებული. შერმადინს უთხრა უამბო ხოველი მისგან ნახული, ანუ ითფოვა იგი ღმა მისგანვე მზე დასახული. ავთანდილს რემლი უყოფდა უბნობდა თვალდაფახული, უმისოდ მყოფსა სწორად მის ჩემთვის დარბაზი დახული. უნამბავი შინაური ყველა კაი მოახსენა, შენი წასვლა არ ვინ იცის, რაც ამითხარ აგრე ვქმენა. მას დღე მუნით არ წავიდა ინადიმა გაისვენა, ცისკრად შეჯდა გაემართა დღე რამზე მან გათენა.